Ljubata. Radio Komersantis პირდაპირ ეთერშია გადაცემა პროფესიონალები. მე ამ გადაცემის წამყვანი ნუგზარ ბერძე გახლავართ, სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი. მიუხედავად იმისა, რომ 1 აპრილია, თვითფასურად ემსვენელებოთ, დღეს რაც იქნება გადაცემაში, ყველაფერი არის სრული ჩეშმარიტება, ასე რომ შეგიძლიათ მშვიდად ბრძანდებოდეთ. მე მინდა ვისაუბრო იმ მოვლენებზე, რომელიც ბოლო პერიოდში განვითარდა მარეგულებელ კომისიაში. საქმიანობა იყო ძალიან დატვირთული, გასული თვის ბოლოს, კერძოდ 30 მარტს გაიხსნა ტვინინგის პროექტი, ხოლო 31 მარტს უკვე ჩატარდა დისკუსია ელექტროენერგეტიკური ბაზრის შემდგომი განვითარების შესახებ. დღეს გადაცემაში ვფიქრობ, რომ უნდა შევეხოთ ამ ორ დატვირთულ დღეს და მოწვეულყავ შესაბამისი სტუმრები. კერძოდ დღეს ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ტვინინგის პროექტზე და აგრეთვე საქართველოში ელექტროენერგეტიკული ბაზრის განვითარების პერსპექტივებზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან კომისიის წევრი ბატონი შონია, რომელიც გახლავთ ასევე ტვინგის პროექტის ლიდერი ქართული მხრიდან, ასევე გვყავს ტვინგის პროექტის წამყვანი ექსპერტი ქალბატონი დიანა კორსაკაიტე, რომელიც გახლავთ 2010-2015 წლებში გახლავთ ლიტვის მარეგულებელი კომისიის თავმჯდომარე და ასევე სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე ბატონი ზვიად გაჩიჩილაძე, რომელიც გუშინდელ შეხვედრაში გახლავთ ერთ-ერთი ძირითადი პრეზენტატორი. მოდი დავიწყოთ ბატონი გოჩათი, რომელიც ასე ვთქვათ, გვესაუბრება ტვინგის პროექტის შესახებ. მოგესალმებით ბატონ გოჩა. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს. დიდი მადლობა, რომ მოგზავნით გადაცემაში და თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით გუშინდელი ღონისძიების და ტვინგის თემატიკის შესახებ. Ну, вот, მოგესალმებით. მართლაც კომისიამ გუშინ უკვე ოფიციალურად გახსნა ტვინინგის პროექტი, ტვინინგი ეს გახლავთ საჯარო სამსახურების დაძმობილების პროგრამა, პროექტი, რომელიც კომისიაში ხორციელდებოდა 2012-2014 წლებში, ეს იყო პირველი ტვინინგის პროექტი. ამჟამად ჩვენ ვიწყებთ ახალ ტვინინგის პროექტს, ჩვენ ავსტრიელ და ლიტველ კოლეგებთან ერთად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ტვინინგის კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ის აძლევს საშუალებას ევროკავშირის წევრ ქვეყნებსა და ასე ვთქვათ ბენეფიციარ ქვეყნებს შორის დაახლოებას, უზრუნველყოფს დაახლოებას, ასევე კანდიდატი ბენეფიციარი ქვეყნების შესაძლებლობების გაზრდას და შესაბამისად ეს არის მართლაც ძალიან კარგი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მოხდეს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რეგულაციების მოწესრიგება ჩვენს ქვეყანაში. თუ შეიძლება ბატონო გოჩა, უფრო დაწვრილებით იმ თქვათ შესაძლებლობის გაძლიერების საკითხებზე, რაც ელოდება მარეგულებელ კომისიას მიმდინარე ტვინინგის პროექტის ფარგლებში. რა შესაძლებლობები გაიზრდება? კიახ, მიმდინარე ტვინინგის პროექტი ითვალისწინებს სამ ძირითად სავალდებულო ასე ვთქვათ შედეგს. პირველი, ეს გახლავთ კომისიის როგორც ინსტიტუციის შესაძლებლობების გაძლიერება, მეორე, ეს გახლავთ ბაზრის მონიტორინგის წესების შემუშავება და იმპლემენტაცია და მესამე, ეს გახლავთ არეგულირებელი ხარჯების აუდიტის წესების შემუშავება და იმპლემენტაცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ დოკუმენტები, რომელიც ხელშეუწყობს ზოგადად როგორც ინსტიტუციის გაძლიერებას ქვეყანაში, მარეგულირებელი კომისიის ასევე ზოგადად ბაზრის, ახალი ბაზრის ასე ვთქვათ რეგულირებაში ახალი ელემენტების შემოღებას და რა თქმა უნდა ეს იქნება ძალიან ძირგადადგმული ნაბიჯი, მით უმეტეს ჩვენ ჯერ კიდევ წინა პროექტიდან გვაქვს შედეგები და გვაქვს გამოცდილება თუ რამდენად დიდი ასე ვთქვათ ცოდნა და გამოცდილება მოუტანა ამ პროექტმა მარეგულირებელ კომისიას. ბატონო გოჩა, ბაზრის შესახებ ჩვენ კიდევ ვილაპარაკებთ და ბაზრის აუდიტის შესახებ, მაგრამ მოდით მსმელეს უფრო გასაგები და მარტივი ენით აუხსნათ, რა არის ხარჯების აუდიტი და რა მნიშვნელობა აქვს ამას ყველაფერს და საიდან დაიბადა იდეა, რომ ამ ასე ვთქვათ საკითხს მიწოდა ტვინგის პროექტი. დიახ, თქვენ მოგახსენებათ, რომ ჩვენ წინა ტვინგის პროექტის ფარგლებში შევმუშავეთ ახალი სატარიფო მეთოდოლოგია, ეს იყო წამახალისებელი სატარიფო მეთოდოლოგია და სწორედ ამ სატარიფო მეთოდოლოგიის ფარგლებში ჩვენ დავადგინეთ ტარიფები ძალიან მსხვილი კომპანიებისათვის და სწორედ ამ გამოცდილების, ამ მუშაობის პროცესში ჩვენ ვნახეთ გარკვეული პრობლემატიკა, რომელსაც
თქვათ წააწყდა იგივე ტარიფებისა და ეკონომიკური ანალიზის დეპარტამენტი იმ თვალსაზრისით საჭირო იყო უფრო დაგვეხვეცა სწორედ მარეგულირებელი ხარჯების აუდიტი როგორც ხარჯების დათვლის ერთ-ერთი მთავარი ტექნიკა და საშუალება სწორედ ამაზე იყო საუბარი იგივე ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ერთად როდესაც მზადდებოდა ეს ტვინინგის პროექტი რომ ყოფილიყო უფრო ასე ვთქვათ დეტალური წესები შემუშავებული ამ თვალსაზრისით ყოფილიყო შესაბამისი სტაფი მომზადებული იმისათვის რომ უფრო მეტად დაეთვისებინათ ხარჯების აუდიტის ტექნიკა თქვენ მოგეხსენებათ რომ ჩვენი სექტორი ეს არის რეგულირებადი სექტორი და შესაბამისად ამ რეგულირებად სექტორში ტარიფების დადგენისას გაითვალისწინება მხოლოდ რეგულირებადი დანახარჯები და არა სხვა დანახარჯები რომელიც ამავე დროს შესაძლებელია ჰქონდეს კომპანიებს ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ რომ სწორედ ამ თემატიკისთვის მიგვეწყნა ეს პროექტი და რომელსაც ქვია სწორედ ამ თვალსაზრისით ეს იყო მარეგულირებელი ხარჯების აუდიტი. ბატონო ჩა, მოდით ახლა მე ჩავდგები მოხარებლის როლში და ვკითხავთ, ამით მოხარებას რა სარგებელი იქნება? პრინციპში სარგებელი იქნება ის რომ თვითონ ტარიფები იქნება უფრო ტრანსპარენტული, უფრო გამჭვირვალე, ეს იქნება უფრო ასე ვთქვათ, თანამედროვე სტანდარტები, თანამედროვე ტექნიკაზე დაფუძნებული ტარიფები და ეს იქნება რაც თავარია სამართლიანი ტარიფი. რა თქმა უნდა, სამართლიანობაზე დღესაც შეუძლებელია რომ ქონდეს პრეტენზია, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვნად და ძალიან ასე ვთქვათ, კვალიფიციურად მოხდა ამ ტარიფების დათვლა, თუმცა დათვლის ტექნიკის და ტექნოლოგიის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეს პროექტი უფრო მეტ შესაძლებლობებს იძლევა. და რა საფუძვლები გვაქვს იმისათვის რომ ვილაპარაკოთ და ვიმუშაოთ ბაზრის მონიტორინგზე? თქვენ ახსენეთ რომ მეორე ერთ-ერთი მთავარი თემა ტვინგის პროექტზე არის ბაზრის მონიტორინგი. რა საფუძვლებია ამასთან დაკავშირებით? თქვენ მოგეხსენებათ რომ ჩვენ უკვე ვიწყებთ მუშაობას ახალ ბაზრის მოდელზე, რომელიც უნდა იყოს ასე ვთქვათ გამჭვირვალე, უნდა იყოს სადაც უნდა იყოს კონკურენტული გარემო შექმნილი, უნდა იყოს ძალიან ეფექტური, შესაბამისად ასეთ ბაზრებზე აუცილებელი არის ბაზრის მონიტორინგის განხორციელება იმისათვის, რომ მოხდეს სხვადასხვა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტა და ისეთი როგორიც არის ვთქვათ ბაზრის ანალიზი, იგივე ფასებით მანიპულირება და სხვა საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ კონკურენტულ ბაზარს თანსდევს. ამიტომ დღეს ეს რიგში დადგება სწორედ ამ საკითხების ასე ვთქვათ იმპლემენტაცია და მისი გადაწყვეტა, სწორედ ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მეორე სავალდებულო შედეგის ასე ვთქვათ მიღწევა, რასაც ქვია ბაზრის მონიტორინგი. და საბოლოო ჯამში ტვინკის პროექტი მოგვცემს მზა დოკუმენტებს, ან ჯერ პირველ რიგში რა დოკუმენტებს მოგვცემს თუ გარკვეულ რეკომენდაციებს დოკუმენტების შესამუშავებლად? პრინციპში ეს პროექტი ითვალისწინებს და მისი ასე ვთქვათ მთავარი მიზანი არის რომ შემუშავდეს სწორედ ეს წესები. ეს არის სავალდებულო შედეგი, რომ პირველი შემუშავდეს მარეგულირებელი ხარჯების აუდიტის წესი და მეორე შემუშავდეს ბუნებრივი გაზის, ბუნებრივი ბაზრების მონიტორინგის წესი. შესაბამისად, მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, ამ პროექტის არის სწორედ ამ წესების შემუშავება და დანერგვა ჩვენს საკანონმდებლო სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი პირველი ბლოკის დრო ამოიწურა, შევისმენთ რეკლამაზე, მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ბატონ გოჩას საინტერესო ინფორმაციას. ბრუნდებით რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერში, გადაცემით პროფესიონალები, შეგახსენეთ რომ დღეს საუბრობთ ელექტროენერგეტიკული ბაზრის ევოლუციაზე და ჩვენი მეორე ბლოკის სტუმრები არიან ტვინგის პროექტის ერთ-ერთი წამყვანი ექსპერტი 2015 წლებში ლიტვის მარეგულირებული კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი დიანა კორსაკაიტე და ბატონი ზვიად გაჩაჩილაძე სემეგის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი. მოგესალმებით ბატონებო, ქალბატონო დიანა, ბატონო ზვიად. მოდით ქალბატონ დიანათი დაიწყოთ, სტუმარია და რა თქმა უნდა დაუყოთ მას პირველობა. მე მინდა ვკითხო ქალბატონ დიანას, როგორია ზოგადად ელექტროენერგეტიკული ბაზრის განვითარების, ასე ვთქვათ, ევოლუციის ზოგადი პრაქტიკა. Hello,
thank you very much. I'm excited to be here. Ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის პატივია აქ ყოფნა, ასეთი თბილი დახვედრა თბილისში. თქვენ შეკითხვაზე პასუხად მინდა მოგახსენოთ, რომ რესტრუქტურიზაცია და იმ რეფორმებმა, რომლებიც ჰქონდა მსოფლიო მასშტაბით ელექტროენერგეტიკულ ბაზარზე, ძალიან მრავალი ფორმა მიიღო. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ძირითადი მახასიათებლები რესტრუქტურიზებული ბაზრებისა ძალიან ბევრია. ისინი მოიცავს შემდეგს, რომ ბაზრებზე არსებული ძალები რესტრუქტურიზებულ სექტორში უფრო მნიშვნელოვანია. Ზეგავლენის თვალსაზრისით. თუმცა მეორე მხრივ პოლიტიკური ძალები ამ სექტორის საქმიანობასთან მიმართებით შემცირებულია. აქედან გამომდინარე რესტრუქტურიზებული და რეფორმირებული ენერგეტიკული ბაზარი ძირითადად გვაძლევს იმას, რომ მიღწეულია დივერსიფიკაცია საკუთრების უფლების თვალსაზრისით, ერთგვარი ბალანსია მიღწეული სახელმწიფო საკუთრებასა და კერძო სექტორს შორის და შეიძლება ითქვას, რომ მონოპოლიას ჩაენაცვლა კონკურენცია და კონკურენტუნარი ბაზრები, გადაწყვეტილებები უფრო მეტად ეფუძნება ეკონომიკურ გაცვლებს და მენტალობას, რომელიც დაფუძნებულია დანახარჯს-პლუს მიდგომა, უფრო მეტად ჩანაცვლებულია წამახალისებელი მეთოდოლოგიით. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რესტრუქტურიზებულ ბაზრებს შეუძლიათ შეთავაზონ უფრო მეტი რეაქცია მომხმარებლებს, უფრო მეტი ეფექტურობა და მეტი დივერსიფიკაცია პაკეტების თვალსაზრისით, რომელიც დაკავშირებულია ენერგოპროდუქტებთან. შეუძლიათ უფრო მეტი პირობები შეთავაზონ ტარიფებთან დაკავშირებით და უფრო მრავალფეროვანი მომსახურებები. მთელი მსოფლიოს მასშტაბით დღემდე სხვადასხვა ქვეყნებმა გამოიყენეს აღნიშნული სახელმძღვანელო მოდელის სხვადასხვა ვარიანტები. მაგალითად, თუ ამერიკას გადავხედავთ, დიდი დივერსიფიკაცია, რაც შეეხება ევროპას, საკმაოდ რთული მახასიათებლები შეგვხვდება სკანდინავიურ ქვეყნებში, თავისებურებები შეგვხვდება გერმანულ და ფრანგულ ბაზრებზე. ასე რომ ყოველი ქვეყანა, რომელიც რეფორმას ატარებს საკუთარ სექტორში, სარგებლობს შესაძლებლობით გამოიყენოს სახელმძღვანელო მოდელის ის პრინციპები და მახასიათებლები, რომლებიც ყველაზე უკეთ ერგება ქვეყანაში არსებულ ვითარებას და იქ მცხოვრებ მომხმარებლებს. ძალიან კარგი. ძალიან საინტერესო ანალიზი იყო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მომხმარებელს მაინც უნდა აუხსნათ, თუ რა გამოწვევები აქვს ბაზრის, თქვათ, ლიბერალიზაციის თემას და რა, ასე თქვათ, სარგებელი შეიძლება მოიტანოს მან. თუ გახსოვთ, გუშინაც იყო ესეთი შეკითხვა დისკუსიაზე, რა ფასი აქვს ამ ლიბერალიზაციას და რა ფასი აქვს სწორედ ევროდირექტივებთან შესაბამისობაში მოყვანა ჩვენი კანონმდებლობის. Well, I think that ordinary consumers, ჩვეულებრივი რიგითი მომხმარებლებისათვის სარგებელი იქნება ის, რომ გვექნება ფასები, რაც შეეხება მომსახურების დონე, უკეთესად იქნება ასახული ამ ყველაფერში. ეს იმას ნიშნავს, რომ ფასები გაიზრდება ან შემცირდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ფასებში უკეთესად იქნება ასახული მიწოდებისა და მოთხოვნის პირობები. უშუალოდ რეფორმა აუცილებლად მოგვიტანს გაცილებით უფრო დიდ გამჭვირვალობას იმ პირებთან მიმართებით, რომლებიც დაინტერესებულნი არიან იმით, თუ როგორ ხდება ოპერირება. და ვიტყოდი, რომ ყველაზე უფრო დიდი მიღწევა ამ შემთხვევაში იქნება საფუძველი. მიაღწიოთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან მიზნებს ენერგეტიკულ სექტორში. ეს გახლავთ ის, რომ უზრუნველყოფილი იყოს საუკეთესო პირობები იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ, განვავითაროთ და ჰქონდეს
უსაფრთხო მიწოდება გამძლე პირობები. Speaking very technically, of course, ტექნიკურად ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, ბაზრის რეფორმირება და შესაბამისობაში მოსვლა ევროპულ სტრუქტურებთან, ალბათ დაშვებას მოგცემს ფინანსურ რესურსებზე, ნოუ-ჰაუზე, და ეს დაგვეხმარება მივახციოთ გაცილებით უფრო მნიშვნელოვან მიზნებსაც, რომლებიც დაკავშირებულია კლიმატურ ცვლილებებთან, ენერგოეფექტურობასთან და მთლიანობაში ეკონომიკურ ეფექტურობასთან აღნიშნული სექტორის. ძალიან საინტერესოა, თუმცა ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, ალბათ იმ საკითხსაც უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ამ შემთხვევაში ელექტროენერგეტიკული ბიზნესის განვითარებისათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და იმ სექტორების გამოყოფა, ეფექტური გამოყოფა, სადაც შესაძლებელია კონკურენცია. ამ შემთხვევაში ჩვენი მოხმარებელი და ჩვენი მსმენელი ალბათ მოხმარებელმა იცის, რომ ჩვენ უდგეთ მათ ფიქსირებულ ტარიფს, თუმცა ლიბერალიზებული ბაზარში იქნება გარკვეული ბუნებრივი მონოპოლის ფასი და იქნება ასევე კონკურენტული ფასები. სად და როგორ მოხდება ეს? თუ შეიძლება მე მესმის, რომ ეს არის ასე ვთქვათ მარტივი თემები, თუმცა მოხმარებლისათვის ამის ახსნა აუცილებელია, იმდენად რომ რამდენადაც გაერკვეს ამ ვთქვათ ბაზრის ლიბერალიზაციის სარგებლობაში. Yes, you have correctly pointed out that ზოგიერთ სეგმენტში კლავეთ შემორჩება რეგულირებული მონოპოლიური ფასები და შეუძლებელი იქნება კონკურენცია, მაგრამ ძალიან ბევრი სეგმენტი სექტორისა გაიხსნება, შესაძლებელი იქნება კონკურენციის შემოტანა. პირველ ყოვლისა, კონკურენცია შენობა გენერირების სექტორში, საბიტუმო ბაზრებზე მწოდების შემთხვევაში, და ვიტყოდი, რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში ლიბერალიზაცია, საბიტუმო ვაჭრობა და საბიტუმო მწოდება საბოლოო ჩანსში გვაძლევს საშუალებას მივიდეთ ეტაპობრივად ყველაზე მსხვილი მომხმარებლებიდან ყველაზე უფრო მცირე მომხმარებლებთან და ბოლო ეტაპი ლიბერალიზაციისა დაკავშირებულია საყოფაცხოვრებო მომხმარებლებთან. საყოფაცხოვრებო მომხმარებლები განიხილებიან ბოლო ეტაპად შესაბამისი კურსისა. ეს ის შემთხვევაა, როდესაც უშუალოდ ბაზარი მზად არის მოემსახუროს ასეთ მომხმარებლებს. იმისათვის, რომ ამ ეტაპს მივახციოთ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სამუშაო იქნება შესასრულებელი, ისე რომ კონკურენციამ საფრთხე არ შეუქმნას ადგილობრივი მომხმარებლების ინტერესებს და ამ შემთხვევაში საჯარო უწყებები უნდა მხარში ამოუდგნენ მომხმარებლებს, სანამ უშუალოდ მოხდება ხელშეკრულებების გაფორმება. მე მინდა გითხრათ ვირფასო რადიოსმენელებო, რომ ქალბატონ დიანა არის ის თავმჯდომარე, რომლის ხელშიც მოხდა ფაქტურად ლიტვაში ევროპული დირექტივების იმპლემენტაცია რეგულირების სფეროში და ჩვენთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება მისი გამოცდილება და მისი, ასე ვთქვათ, შთაბეჭდილებები სწორედ ამ პროცესებიდან გამომდინარე. რამდენად რთულია ეს, რამდენად, ასე ვთქვათ, ძნელი იმისათვის, რომ შესაბამისობაში მოვიდეთ, დავაკმაყოფილოთ ყველა მოთხოვნა და შესაბამისად შევქმნათ კონკურენტული და ვთქვათ ევროპული ელექტროენერგეტიკული ბაზარი. ცდილობა თუ შეიძლება. We have
სადაც გენერირება და საბიტუმო მიწოდება თლიანად ლიბერალიზებულია და თლიანად იძლევა თავისუფლებას ხელშეკრულებების გაფორმების საშუალებას. რაც შეეხება საცალო მიწოდებას, ჩვენ შეგვიძლია თლიანად დავაკმაყოფილოთ 3 მილიონი მომხმარებელი, საყოფაცხოვრებო მომხმარებელი. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბიზნესისათვის, ბიზნესის სეგმენტისათვის ძალიან შვიდად ჩაიარა ამ პროცესმა. ყველა ბიზნესი წარმოდგენილია ლიბერალიზებულ ბაზაზე 2013 წლის ბოლოდან, თუმცა გარკვეულწილად მაინც რჩება გარკვეული რაოდენობა რეგულირებული ტარიფებისა საყოფაცხოვრებო მომხმარებლებთან მიმართებით. თუმცა არსებობს გარკვეული რაოდენობა საყოფაცხოვრებო მომხმარებლებისა, რომლებიც დაინტერესებულნი არიან იმით, რომ გამოიცვალონ მიმწოდებელი, ზოგიერთმა მათგან ეს ყველაფერი შეძლო და მათ ყავთ ალტერნატიული მიმწოდებლები. ასე რომ საბოლოო ჯამში ევროპული კანონმდებლობა, რომელსაც თანახლას, რა თქმა უნდა, სტაბილური პროგნოზირებადი უსაფრთხო ჩარჩო, ამ ყველაფრის წყალობით ძალიან აქტიურები არიან ცალკეული ძალები ბაზარზე და დაინტერესებულნი არიან იმით, რომ სამომხმარებლო შემთხვევაში ინტერესები გათვალისწინებული და იყო ინფორმაცია იმ ევროპული პრაქტიკის შესახებ, რომელიც ეს უეხლა ხანს განხორციელდა. სწორედ ამიტომაც არიან ჩვენი ლიტველი კოლეგები ამპინგის პროექტის თანამონაწილეები, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი მათ ბოლო პერიოდის პრაქტიკა აქვს სწორედ ამასთან დაკავშირებით და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქალბატონ დიანას ამ შესანიშნავი ინფორმაციისა და მსჯელობისათვის. ეხლა კი მე მინდა გადავიდე საქართველოს ელექტრონიკური ბაზრის შესახებ და ამ საკითხებზე. ჩვენი ესე ვთქვათ რესპონდენტია ბატონი ზვიად გაჩეჩილაძე, სემეგის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი, რომელიც გუშინდა შეხვედრაზე გახდა ძირითადი პრეზენტატორი. სანამ ჩვენ უშუალოდ ბაზრის ლიბერალიზაციაზე და მოსალოდნელი ბაზრის მოდელზე ვისაუბრებდით, მოდით ვთქვათ, თუ რა ინფორმაცია მივიღეთ გუშინ ჩვენ საქართველოს ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ამაზე ორი ოდეს უთხრით თუ შეიძლება. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში რომ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, თუ რა არის ენერგეტიკული გაერთიანება, ეს არის ევროპული ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც დაკავებული არის ენერგეტიკული პოლიტიკის საკითხებით და ის დაარსდა ერთ-ერთი მიზნისთვის, რომ გააერთიანოს ევროკავშირის და სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები ერთ ორგანიზაციაში, მათ შორის ეს არის ბალკანეთის ქვეყნები, მათ შორის ეს არის შავი ზღვის ქვეყნები, იმისათვის რომ მოახდინოს ევროპის ერთიანი ბაზრის წესების გავრცელება ამ რეგიონებზე. რა შეეხება ამ გაწევრიანებას, ზვიად უკაცრავად რომ შეგაწყვეტინეთ, იქნებ ვთქვათ, ვინ არიან აი ამ ენერგეტიკულ გაერთიანებაში მოქცეული, რომელი ქვეყნები და ამ შემთხვევაში საქართველოს, როგორც ის ქვეყნას, რომელსაც არ გააჩნია საზღვარი ევროკავშირთან, რა სპეციფიკა აქვს, აქედან გამომდინარე. ენერგეტიკული გაერთიანების დამფუძნებლები და წევრები არიან ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ასევე მათ როგორც წევრი ქვეყნები, წევრ ქვეყნებად მიღებული ყავთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, რომლებმაც იტვირთეს ვალდებულება, რომ გადმოიღოს ევროკავშირის ძირითადი დირექტივები და რეგულაციები მათ ენერგეტიკულ ბაზრებზე. ეს არის ბალკანეთის ქვეყნები, ძირითადად მოლდოვეთი და უკრაინა. საქართველო ამ შემთხვევაში არის კანდიდატი ქვეყანა, დამკვირვებელი ქვეყანა, რომელმაც გააკეთა განაცხადი წევრობაზე, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არ ვართ პირდაპირ დაკავშირებული, პირდაპირ საზღვარი არ გვაქვს ევროკავშირთან და ჩვენ გვაქვს საზღვარი თურქეთთან, რომელიც თავის მხრივ ასევე არის დამკვირვებელი და არ წარმოადგენს
energetikul გაერთიანების ან ევროკავშირის წევრ ქვეყანას შესაბამისად ჩვენ ვართ სპეციფიკურ სიტუაციაში, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ავიღებთ კონკრეტულ ვალდებულებას, კონკრეტული დირექტივების თუ ნორმების გადმოტანასთან დაკავშირებით დროის ფაქტორის გათვალისწინებით. და რა ინფორმაცია გვაქვს ვადებთან დაკავშირებით? ვადებთან დაკავშირებით, როგორც ჩვენ მოგვახსენეს, ძირითადად წამყვანი ამ შემთხვევაში არის ენერგეტიკის სამინისტრო. ჩვენ ეს ვალდებულება აღებული ჰქონდა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით და იმიტომ რომ ხელშეკრულების ძირითადი საგანი არის რომ მარეგულირებელი ნორმების და საკანონმდებლო ჩარჩოების შესაბამისობაში მოყვანა უნდა მოხდეს ევროპასთან და ენერგეტიკაში კი ენერგეტიკურ გაერთიანებაში გაწევრიანება არის ამ ასოცირების განხორციელების ძირითადი მექანიზმი. ამიტომ ჩვენ პირდაპირ და მკაცრად გაწერილი გვაქვს მექანიზმები და ვადები ასოცირების ხელშეკრულებას თუ როდის უნდა მოხდეს, დაახლოებით სექტემბრისთვის უნდა დასრულდეს ეს პროცესი ენერგეტიკული გაერთიანებაში გაწევრიანების და უნდა მოხდეს იმ ვადების განსაზღვრა თუ რა ვადებში განახორციელებს საქართველო ევროდირექტივებს და ძირითადი პრინციპების გამოტანას. ძირითადად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნახოთ სხვა ქვეყნების გამოცდილება, ეს არის დაახლოებით 3-4 წელიწადნახევარი, ანუ დაახლოებით 2019-2020 წლებში არის ლაპარაკი, თუმცა ამ პრინციპების გადმოტანა პირდაპირ არ უკავშირდება ენერგეტიკურ გაერთიანებაში გაწევრიანებას, რადგან ჩვენს ვალდებულება უკვე ისედაც აღებული გვაქვს. უბრალოდ ეს პროცესი უნდა დამთავრდეს სექტემბრამდე. ანუ ფაქტურად შევედით დასკვნით ფაზაში ენერგეტიკურ გაერთიანებაში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. მოდი ბატონო შევისვენოთ ახლა იმდან რამდენად რეკლამის დროა და შემდგომ გავაგდილოთ მეორე მესამე ბლოკში უკვე საუბარი კონკრეტულ ბაზრის საკითხებზე. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში გადაცემით პროფესიონალები. დღეს ჩვენ საუბრობთ და ჩვენი დისკუსიის ძირითადი თემა გახლავთ საქართველოში ელექტროენერგეტიკული ბაზრის ახალი მოდელი და ჩვენი სტუმარია ზვიადგა ჩეჩილაძე, სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა პერსპექტივები აქვს საქართველოს ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, თუმცა ჩემი აზრით ეს არ არის თვითმიზანი. თვითმიზანი არის ყოველდა მხოლოდ ბაზრის სრულყოფა, მისი სტრუქტურების განვითარება, რათა უფრო მეტად შეეწყოს ხელი, ასე ვთქვათ, ელექტროენერგეტიკული ბიზნესის განვითარებას და ასევე მომხმარებელთა ინტერესებს ების დაცვას, მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოდით ბატონ ზვიად დაუთხროთ ახლა მიკროფონი, რომელიც ასე ვთქვათ გვიამბობს იმასთან დაკავშირებით, როგორია მარეგულირების ხედვა საქართველოს ელექტროენერგეტიკული ბაზრის პოზიციასა და არსებული ბაზრის მოდელთან დაკავშირებით. შეგახსენებთ, რომ საქართველოში ელექტროენერგეტიკული ბაზრის ჩამოყალიბება დაიწყო 1994 წელს, როდესაც განხორციელდა საქენერგოს რესტრუქტურიზაცია და იმის მერე რამდენიმე ჯერ შეიცვალა ეს მოდელი. ამჟამად 2006 წლიდან საქართველოში მოქმედებაში არის ორმხრივი კონტრაქტების მოდელი, რომელიც ითვალისწინებს, რომ ბაზრის სუბიექტებმა დადონ ერთმანეთთან პირდაპირი კონტრაქტები და ივაჭრონ ამ კონტრაქტების საშუალებით, კერძოდ ლაპარაკი არის გენერაციის წყაროებზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ პირდაპირ მოხმარებლებზე და განაწილების ლიცენზიატებზე, რაც შეეხება ეს საბითუმო ვაჭრობას, ხოლო რაც შეეხება საცალო ვაჭრობას, აქ არის მეტად მონოპოლიზირებული საცალო ბიზნესი, საცალო ბაზარი. მონოპოლისტები არიან გამანაწილებელი კომპანიები, რომლებიც ამავდროულად ახორციელებენ ელექტროენერგიის მიწოდებას მომხმარებლებზე და რომლებსაც ძირითადად გააჩნიათ გენერაციის ძირითადი წყაროები. ანუ ფაქტიურად ჩვენი საცალო მომხმარებელს არჩევანი არ აქვს, ესეა? დაახლოებით ესე გამოდის, თუმცა კომისიამ განსაზღვრა ასევე ის შესაძლებლობა, რომ მომხმარებელს ჰქონოდა არჩევანის საშუალება და მიიღო ელექტროენერგია მცირე სიმძლავრის ელექტროსადგურიდან, თუმცა აი სწორედ ამ მონოპოლისტური მდგომარეობიდან გამომდინარე და ჩვენ ალბათ შემდეგში ვისაუბრებთ თუ რითი არის ეს გამოწვეული, არ მისცა საშუალება, რომ ეს ყოფილიყო პრაქტიკაში რეალიზებული მხოლოდ რამდენიმე შემთხვევაში. შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის სრულად მონოპოლიზირებული ბიზნესი. და თუ შეიძლება ასევე იმ მოვლენების შესახებ, რომელიც ბოლო პერიოდში განვითარდა, განსაკუთრებით საუბარია 13-14 წლებში ენერგეტიკის კანონში შესული ცვლილებები, მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ეს არის დასაწყისი ეგრეთ წოდებული ჰარმონიზაციის პროცესისა, რა ცვლილებები შევიდა და რა, ასე ვთქვათ, იყო მარეგულირების რეაქცია და რეაგირება ამ ცვლილებებთან დაკავშირებით.
Diak Martari Bizandebit, Bolo, Uganasknel, Ors Elizachi, Orsam Elizachi, Nishuloni, Molenebi, Ganhurzeda, Espirolix, Yarba, Dakav Shirebuli, Restored, Energetic Ulgartian, Bastan, Mola Parakebis, Dazrebi, Tukeramden with Elias, Mola Parakeba, Midinareops, Shesavas, Gadad Mulik, Nagarboli, Nabijebi, Pirolix, Sherba, Gamu, Otase, Chenavnishnetes, Rom, Dadgin Dahali, Shemusha Dahali, Sataripo Methodologia, Maregulu Rebelli Organus, Miro. Არის ამახალისებელ მექანიზმებზე დაფუძნებული შეიძლება ვთქვათ ასევე რომ არეგულირებული კომისიის მიერ მიღებული იქნა სულად ახალი და ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი როგორიც არის ქსელის წესები რომელმაც უნდა დაადგინოს და დაადგინა გადამცემ და გამანაწილებელ ქსელში ელექტროენერგიის სარგებლობის ხარისხის და სხვადასხვა პარამეტრები ასევე შეიძლება გამოვყოთ კანონში შესული ცვლილებები რომელმაც დაასახელეს გადაცემის სისტემის ოპერატორი აზრის ოპერატორი რომელმაც უნდა აიღოს ის ფუნქციები რომელი როგორიც ეს განსაზღვრული არის ევრო დირექტივებში და რა პასუხისგებლობაც მათ ძირითადად ენიჭება შეიძლება გამოვყოთ ტრანსსაზღვრო ვაჭრობისთვის აუქციონის წესები სიმძლავრის განაწილების წესები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი არის წინ გადადგმული ნაბიჯი, თუმცა ყველაფერი არ არის. რა თქმა უნდა, ყველაფერი არ არის. არსებობს თუ არა რაიმე მონახაზები მომავალი ელექტროენერგეტიკული ბაზრის მოდელთან დაკავშირებით. ზოგად მონახაზებში თუ შეიძლება. როგორ წარმოგიდგენიათ? რა თქმა უნდა, მონახაზები არსებობს იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ შესული ვართ უკვე ასეთ გადამწყვეტ ფაზაში ენერგეტიკულ გაერთიანებასთან მოლაპარაკებებში შესაბამისად სრული წარმოდგენა გვაქვს თუ რა მოთხოვნები, რა ნორმები, რა სტანდარტები არსებობს ევროპაში, რისი გადმოტანა მოგვიწევს და რასთან გვექნება საქმე. შესაბამისად ჩვენ არ მოგვიწევს ახალი ველოსიპედის გამოგონება, ძირითადი პრინციპები განსაზღვრული არის. ჩვენ შეიძლება გამოვყოთ ეს პრინციპების პრინციპში. თქო ამ არ შეგვიძლია დავასახოთ აი ძირითადი პრინციპები თუ მოთხოვნები, რაც შეიძლება წავუყენოთ ბაზრის ახალ მოდელს. რა თქმა უნდა, ალბათ ეს არ იქნება ბოლომდე ლიბერალიზებული ბაზარი, რაღაც შუალედური სტრუქტურა შეიძლება მივიღოთ აქედან გამომდინარე. სრულად ლიბერალიზებული ბაზრის მისაღწევად ძალიან ბევრი პროცესი იქნება გასავლელი, იმიტომ რომ თვითონ ევროპაც ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ ამ მიზანს მიაღწიოს, ალბათ შეიძლება ძალიან ბევრი გარდამავალი ეტაპი. ჩვენ შეიძლება გამოვყოთ ძირითადი ფუძემდებლური პრინციპები, რაც არის მესამე მხარის დაშვება ქსელზე, იგივე როგორც თქვენ აღნიშნეთ, მომხმარებლის ინტერესების დაცვა, მომსახურების ხარისხი, გამჭვირვალე წესები, კონკურენციის გაძლიერება, ეს არის ძირითადი პრინციპები, ასევე კონკურენტული საქმიანობის გამოყოფა საქსელო საქმიანობისგან და სხვადასხვა საქმიანობების გამიჯნა. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ჩვენ მდგომარეობაში, როგორც ჩვენ გვაქვს საცალო ბაზარზე, აშკარა არის, რომ არის ინტერესთან კონფლიქტი და არის მესამე მხარის დაშვება თან დაკავშირებული გარკვეული პრობლემები, იმიტომ რომ მესამე მხარის დაშვება ქსელზე ეს არ არის მარტო მიერთება, არამედ ეს არის ასევე რომ მივცეთ მას თავისუფლად ვაჭრობის საშუალება. და ერთი დრამატული კითხვა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში როგორ დავიცავთ ჩვენს მომხმარებელს, ალბათ პირველი ესე ვთქვათ შემოტევისაგან, როდესაც კონკურენცია იქნება ბაზარზე, ამ შემთხვევაში შეიძლება თუ შეიძლება კიდეც ფასები გაიზარდოს, აი ამ შემთხვევაში რაიმე მექანიზმები მომხმარებლების ვთქვათ მაღალი ფასებისაგან და ხელმისაწვდომი ელექტროენერგიის მისაღწევად თუ არის ჩადებული ამ მოდელში. ჩადებული არის პირდაპირ დირექტივა, სწორედ ამას გვეუბნება, რომ უნდა დავიცვათ მომხმარებლის ინტერესები, ჩვენ შეგვიძლია გავითვალისწინოთ მსგავსი ქვეყნების გამოცდილება და რა თქმა უნდა ყველამ დანერგა გარკვეული თავდაცვის მექანიზმები ამ ლიბერალიზაციის პროცესში, რომ არ მომხდარიყო ფასების მერყეობა, რომ არ მომხდარიყო ბაზრის კოლაფსი და მასთან დაკავშირებული უარყოფითი მოვლენები. ჩვენ რა თქმა უნდა უნდა გავითვალისწინოთ საერთაშორისო გამოცდილებას, ასევე ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი რესურსები, თუ რა გააჩნია საქართველოს, მათ შორის იაფი ჰიდრორესურსები და გარკვეულწილად ეს პროცესი შესაძლებელი არის, რომ წარიმართოს ძალიან დორედ, უმტკივნეულოდ და მომხმარებელს ჰქონდეს საშუალება იხეიროს როგორც თავისუფალი კონკურენტული მიმწოდებლით, ასევე ჰქონდეს საშუალება მიიღოს ელექტროენერგია საზოგადოებრივი მიმწოდებლით, რომელიც დაიცავს მას ესეთი ფასების მერყეობისას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზვიათ, მე მგონი საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ მოახერხეთ და ჩვენს რადიოსმენელს აუხსენით ჩვენი საქმიანობა. დაგემშვიდობებით, დვირფასო რადიომსმენელებო, მომავალ შეხვედრამდე.